Ekaterine Abulakse. And the life is seen, trying to get that great big hero for the sanation. Yes, quickly when I knew I should, that the world was made up of this brotherhood of me. For whatever that means. And so cross sometimes when just stuck in over what's in my head. That feeling insecure. And so wake in the morning, step outside, I tell the breath, and I get real high, and I'll scream the top of my lungs, what's going on? And I'll say, I try all the time in this institution, and I pray, oh my God, so I pray, I pray the single time for you, sir. Რჩეული ხარ რუსკა, შეგვიფასებ თუ შეიძლება. ეკა, შენ კასტინგზე თქვი, რომ ყოველთვის ოცნებობდი დი სცენაზე. Და მე როგორც ასევე გოგო, რომელიც ოდესღაც ოცნებობდა დი სცენაზე, რა თქმა უნდა შენთან ერთად შენს ოცნებასაც მივეცი ეს ოქროს ღილაკი. იმიტომ რომ თვლი რომ ზოგადად არტისტი, მომღერალი, მსახიობი, ესე დიდი სცენისთვის არის დაბადებული. დღეს შენ გახარ დიდ სცენაზე, შენ ხარ ნახევარფინალში, შენ ყველა გიცნობს უკვე. მე ცოტათი დაგეხმარე შენ ამოცნების ასრულებაში და რაც მთავარია, შენ დაამტკიცე ის, რომ შენ შეგიძლია დიდ სცენაზე ყარა დგომა და შენ ძალიან მაგარი ხარ და ძალიან მაგარი მომღერალი ხარ. ბაჭოლა გიცნობ. ძალიან კაი გოგო ხარ. აბსოლუტურად განსხვავებული. ძალიან უცნაური, უნიკალური, თქვენ მხოლოდ თქვენთვის დამახასიათებელი სტილი და გარეგნობას, თქვენი ვარდისფერი შუზები ძალიან მომეწონა და გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. თქვენ შიგნით გაქვთ ძალიან დიდი დინამიტი, რომელსაც უკვე ფიტილი წაკიდებული აქვს, როდის გასკდება, მე მედი მაქვს რომ ფინალში. გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. დიდი მადლობა, ზალიკო, გისმენთ. ყველა ის სიტყვა, რომელიც გითხარი და შენიშნა წინათურში უკან მიმაქვს ჩათვალე, რომ არაფერი არ მითქვია რა. აი ეს
მოიცე. That's my girl. იმიტომ რომ დღეს იმხელა ემოცია მოდიოდა შენგან და იმხე აი დაინგრა შენი ემოციით ეს დარბაზი და აი ამის ნახვა მინდოდა და აი ამ ემოციის შეგზავნა მინდოდა პირველ რიგში. მე ვთვლი რომ შენი სახით არა მხოლოდ ნიჭიერი, ნებისმიერი მუსიკალური, მხოლოდ მუსიკალური შოუი ამაყებდა და მე ვთვლი რომ დღეს ამ სცენაზე კიდევ ერთი ვარსკვლავის დაბადება მოხდა. ძალიან დიდი წარმატება შეა. მაკა თქვენს გითხარით თუ შეიძლება? ეკა ძალიან ძლიერი ხმა გაქვს მართლა და ძალიან სცენ და კარგი მონაცემები გაქვს სცენისთვის. შენ შეგიძლია მართლაც რომ იდგე სცენაზე და აი ესე თვალდახოჭულმა ბოლომდე აფქვიო შენი აი ესე ენერგია, რაც უზღვავი გაქვს და საკმაოდ ძლიერი. ოჩაღი გოგო ხარ, მართლა კარგად მღერი და შენი საქმე სიმღერაა. ეს ჩანს. აი პირველი ბგერიდანვე ჩანს. ოჩაღ, ძალიან მაგარი ხარ. გისურვებ დიდ წარმატებებს. დიდი მადლობა ჟიურის. მე მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ რომ ეკა იღილოთ ფინალში, დაურეკეთ მას ნომერზე 093333. ხურვალი აპლოდისმენტებით გავასილოთ. ეკატერინე